არობის ხდომაზე, რომელიც რამდენიმე წუთის წინ დასრულდა აქცენტი 2011 წლის რესპუბლიკური ბიუჯეტის პირველი კვარტლის გადაჭარბებით შესრულებაზე გაკეთდა. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით პირველი კვარტლის ბიუჯეტი 117%-ით შესრულდა, ძირითადად საშემოსავლო კუთხით. გარდა ამისა, ლევან ვარშალომიძემ აღნიშნა, რომ გასულ წლებთან შედარებით მნიშვნელოვნად იზრდება უცხოელი ტურისტების რიცხვი. მთავრობის თავმჯდომარის განცხადებით შეიძლება პროგნოზირება, რომ 2012 წელს აჭარას 1 000 000 უცხოელი ტურისტი ეწვევა. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის განცხადებით მთავრობის უახლოეს ხდომაზე ბიუჯეტის პროექტში შესატან ცვლილებებს განიხილავენ. ცვლილებების თანახმად რესპუბლიკური ბიუჯეტი 7-8 000 000 ლარით იზრდება, რომლის მიზნობრივად გადანაწილება რაიონების ხელმძღვანელებთან კონსულტაციების შემდეგ მოხდება. კვარტალიც 17%-ით მიდის და რაც შეეხება მეორე კვარტალს, პირველი თვე აპრილის თვე 25%-ით და არის თანამშრომლის დეტალებს ბატონობაზე მოგვიყვება. თავარი ზდა არის საბიუჯეტო შემოსავლების ფაქტორად საშემოსავლო საგადასახადო კუთხით. მეორე ნაწილი, რაც მინდა მოგახსენოთ, რომ 4 თვის შედეგებით 85%-იანი ზდა არის ტურიზმის მხრივ. და მართლაც პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა კარგად ორგანიზებისთვის, ტურიზმის დეპარტამენტს მადლობა გადაუხადო და ყველა უწყება იყო ჩართული აქ, რაც შედარება არ არის შარშანდელთან შედარებით, ორჯერ მეტი მონაწილეობდა, მონაწილე იყო, შედეგი მართლაც ექნება. ერთადერთი, რაც ამ ზდასთან ერთად, 85%-იან ზდასთან ერთად გეტყვით, რომ 100%-იანი ზდა არის უცხოელების და შარშან ჩვენ ყავდა 315,000 უცხოელი ვიზიტორი, ტურისტი. ეს ნიშნავს, რომ მართლაც 600,000-ზე თუ წელს გავედით, მომავალ წელს 2012-ში ჩვენ თავისუფლად შეიძლება ვიფიქროთ, რომ 1 000 000 უცხოელი ტურისტი გვყოლება ბათუმში. მომავალ წელს 1 000 000 უცხოელი. ასე რომ ეს კიდევ ერთხელ გვაფიქრებს, რომ მართლაც აქტიურები უნდა გავხდეთ. გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს, მაგრამ დღევანდელმა ფორუმმა, დასაქმების ფორუმმა კიდევ ერთხელ დაგვიდასტურა და გვაჩვენა, რომ ახლა ჩვენი მიმართულება ის, რაც გვინდა გავაკეთოთ, რომ მიგრაციის საერთაშორისო ორგანიზაციასთან ერთად შევხვდეთ დასაქმების ცენტრები, ჩვენ უკვე ამზადებით ამ კონტრაქტისთვის, გაფორმებისთვის და მთავარი რაც იქნება, მე მართლაც მოსახლეობას მინდა გამოცხადო, რომ ყველა ვაკანსია შეივსება და ყველა ვაკანსიას საჯარო სამსახურები აჯარაში მივიღებთ ამ დასაქმების ცენტრში. იმედი მაქვს, რომ ბიზნეს სექტორიც, საქმიანი სექტორიც გამოიყენებს ამ დასაქმების ცენტრს. სავარაუდოდ მომავალ მთავრობის ხდომაზე ჩვენ გამოვიტანთ საკითხს ბიუჯეტის ცვლილებების შესახებ, ანუ გაიზრდება ბიუჯეტი. ახლობით ჩვენ ვარაუდობთ ხარჯვის ნაწილში გაიზრდება 7-8 000 000-ის ფარგლებში.